დათო მოდი. მოკლედ მიდიხარ ძალიან მაგარ ადგილას, შალვა ნათელაშვილი მართავს ამბავს. ო და ერიდე მაგას, მე არ ვევასები და გუგავას ერიდე განსაკუთრებით, გუგავა ძალიან ნუ როგიცნოს უთხარი რომ მე არ მიცნობ რა, უარ მყავი რა. მოკლედ აბა შენიცი რა. დავაი. დასაცმელი ეხა იყოს რა, ეხა არა, ვერა ხო, გამოიცვალე, გამოიცვალე. გამოიცვალე. გოი, გოი. ჩავეთ. აბა ჰეთ. ესკავიჩის რამეჩი, შდომიარა გაფიცვალყონიათ. ადრიცემ უ შალვა ნათელაშვილს და არადარებინებს ხდომას და გავარგვიოთ აბა ერთ რა ხდება აბა. აი რა დამცინო დინასი უჟეჩი რაშარვა მერია შალვა ბატონო შალვა თქო დავემშვიდო. ეხლა ხო აღარ ამერეა შალვა და შალვა ერთმანეთში. აი ალბათ პატრულის მანქანები რო არის ალბათ იქ და მანქანასაც გავაჩერო. მიკროფონი სადა? აი ბიჭო, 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 აქ ნახე რა ხდება, ე მთელი მობილნელა. მთელი მობილიზება და ტიმპიტაური ლამპიტაურია. თუ ეს ხალხმა პატი მაშინ ჩვენ ხალხი არ ოპტიმოთ, მაგრამ ჩვენ ხალხი ვარ და ჩვენ გვა ძალიან დიდი ვარ. რაც შეიძლებოდა დღეს გაკეთებულიყო მეგობრებო დაკეთდა. კი ბატონო, თუ დამატავებდნენ პოლიციის თანამშრომლებს მაძინება, ეს არ მოხდეს, ჩემბრალი არ არის, ჩემბრალი არ დამატავებს. დანარჩენი ყველაფერი გაკეთდა რაც შეიძლება. არაფერი გოდიშო. დიდი მადლობა ყველას ჟურნალისტებს, თანამებრძოლებს, ყველას მათ შორის პოლიციელებს, რომლებიც გულში მხარს გვიჭერენ. დარწმუნებული ვარ. ბატონო შალვა, გამარჯობათ. გამარჯობა. ინტერნეტ ტელევიზიიდან ვართ, ცოტა დაგვიანებით მოედი და ორივე დაკითხვით შეიძლება ჩვენ გაგესაუბრებით რა. აი დღევანდელი მიზანი კი მივხვდით, მაგრამ რასაც ხედავ, ესე იგი მიახციეთ დღევანდელ მიზანს, რომ არჩევნებს. შეიძლება კომისიის თუმე რაღაცას დაჯღაბნია ალბათ ამეთი ჭკუით, რომელსაც იურიდიული ძალა არ შეიძლება ქონდეს. შემდეგში რასაპირებთ? შემდეგში ჩვენ პროცესები გვაქვს დაწყებული დენის ტარიფის გაძურებაზე საქალაქო სასამართლოში, გაზის ტარიფის გაძურებაზე საკონსტიტუციო სასამართლოში. გამზადებული გვაქვს არჩევნები სტრასბურგში. ცოცხლად, აი ხარეთ და დიდი შემართებით ახარ და გისურვებთ ყველაფერს, არმადებებს გისურვებთ. კარგი ამბავი. აი ხარეთ, დიდი მადლობა. მადლობთ ფერეკით. ნეო. ნეო. მომალურიო, ხო, აი, კამერამან აუნო. დავაჩო. სადღამით? ხო. წავედი? ხალხსაც გავესალმო. წავედი, ხალხს მინდა. ხან წარმოი. ჩვენ ცოტა მოგვიანებით მოვედით ქალბატონო, დიდი გაწევა ყოფილა შიგნით, ესე იყო მართლა რამე. არაფერი არ ყოფილა. აბსოლუტურად გააზრიადეს. მდგომარეობა კიდე უფრო კატასტროფული გახდება. აი აქამდე მიყავთ, მაგრამ არად დაგიდებენ ის გაბატონებული კლასი. შეიძლება ორიოდე სიტყვით ჩვენს გაგვესალმა. აა, რამიშვილი? ის რატო არ დაძრწის ის თაღლით? ვინა? რამიშვილი თვითონ? არა, თქვენ გამოგიშვათ. ჩვენ არა, ჩვენ სხვადასხვა პოსტივიდან. არა, არა, იმისგან ხმთ, იმ თაღლითი, იმ თაღლითისგან, ა? არა, ბატონო, ჩეულები. კარგად იყავს, კარგად და მოკითხვა იმაში. კარგად ზანდეულა. ნახე უბრალოდ გო. Я уже разом чувствую болезнь. Ой, образо. Чарши вар гугеуле, чар вар жерам да. ასე ჩემო მეგობრებო, რა უქნა ახლა? მე სერიოზულად ვაპირებ სიუჟეტების იმას, რა ქვია, ჩაწერას და არასერიოზულად მიმიჩნევენ და რა უქნა? აღარ სპორტულები მაცვია, მივიღე თქვენი შენიშნა. მანქანასაც პარტინგი თუ აჩერებ, კიდე რა, ლაშა შალვაში აღარ მეშლება, შალვა არის და ასე შემდეგ. რა უქნა ახლა? მარა ცოტა ჩვენი შალვა ძალიან არ უყვარდა შალვას და რა უქნა? უფრო ზომით ღარი. თვითონ ვერ მიცნო კიდე, გაიმარა. ოი, ოი, გუგავა მეკრე. არა, მიშვილი.
ეგრევე დამიცა. ურმას მადლობა, ძვირფასო მეგობრებო. ჩემი სიუჟეტისათვის, ჩემი განხნევებისათვის, ბევრ ჩემ მეგობრებს მადლობას მოგიწვნით. გემშვიდობებით, დღევანდელი სიუჟეტი კი ნახეთ რა არის, როგორი მდგომარეობა არის, რა უნდათ. ტარიფების ზრდასთან არის ყველაფერი ეს დაკავშირებული და რავი რა ძირითადად რავი მართლა უროდემდე უნდა გაიზარდოს ეს ტარიფები არ ვიცი მართალია ეს პრინციპში ეს ხალხი და საიდან ნახო კარგად ზანდებოდით მომავალ შეხვედრამდე გაიგო